საპენსიო სააგენტომ ყოველთვიური ანგარიში გამოაქვეყნა სტატისტიკის მიხედვით ფონდის ამჟამინდელი ზომა 2.9 მილიარდი ლარია. Схემაში კი ამ დრომდე ჩართულია 1.185.000 სუბიექტი. Რა მაჩვენებელზე გავიდა საპენსიო ფონდი 2022 წლის დეკემბრის მდგომარეობით და რა გავლენა ჰქონდა ფონდის ამონაგებზე ინფლაციას. ანუკა ჯოხაძე გაეცნო ანგარიში და დეტალებით ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ანუკა, მოგესალმებით და გისმენთ. ელენე, საპენსიო ფონდის ძირითად მაჩვენებლებს თუ ჩავხედავთ ამ ეტაპზე საპენსიო ფონდის წინა შენატანები 2.510.000 ლარს უტოლდება, რომელსაც 428 მილიონი ლარის წმინდა ამონაგებით ემატება. Უფრო კონკრეტულად, თუ ჩავხედავთ საინვესტიციო პორტფელის შედეგებს, დღეისთვის დაგროვებითი პენსიით ისარგებლა სხვადასხვა კატეგორიის 2.979 პირმა, მათზე გაცემული თანხა კი 7.5 მილიონ ლარს შეადგენს. ხოლო დეკემბრის მონაცემებს, თუ ჩავხედავთ წმინდა ნომინალურმა ამონაგებმა 0.78% შეადგინა. ინფლაციის გათვალისწინებით კი რეალური ამონაგები 0.95% იყო. რაც შეეხება 12 თვის მონაცემებს, ამ შემთხვევაში წმინდა ნომინალური ამონაგები 8.93% იყო, თუმცა 9.85%-იანი ინფლაციის გათვალისწინებით საინვესტიციო პორტფელის რეალური ამონაგები უარყოფითია და ის -2.28%-ია. როგორც ეკონომისტები აცხადებენ, ინფლაციური წნეხი უარყოფითი რეალური ამონაგების ერთ-ერთი მთავარი მიზეზია. ესეთის წამყვანი ეკონომისტი გიორგი პაპავა თვლის, რომ როცა საპენსიო ფონდმა სახსრების სხვადასხვა ინსტრუმენტებზე განათავსა, განსხვავებული ინფლაციური მოლოდინები არსებობდა. Თუმცა ის არ გამართლა, რამაც საბოლოო ჯამში უარყოფითი რეალური ამონაგები მოიტანა. პაპავა მოკლევადიან პერიოდში ამონაგების ზრდის ზუსტ რეცეპტზე ვერ საუბრობს, თუმცა აცხადებს, რომ გრძელვადიან პერიოდში ინფლაციის დაბალანსება გრძელვადიან აქტივებში ინვესტირებით არის შესაძლებელი. Წამალი რაღაც უფრო მოკლევადიან პერსპექტივაში რთული მოსაფიქრებელია, თუმცა გრძელვადიანად არის ის, რომ მაქსიმალურად დივერსიფიცირებული ქონდეს, მაქსიმალურად გავითვალისწინოთ მომავალი ინფლაციასთან დაკავშირებული მოლოდინები და ეს, ასე ვთქვათ, დაგვეხმარება დადებითი ამონაგების მიღწევაში. უმჯობესია თუ გრძელვადიან პორტფელში განათავსებს, გრძელვადიან აქტივებში, იმიტომ რომ ამ დროს ამონაგები უფრო მაღალია, თუმცა იგივე ინფლაციის რისკები, ის რომ შეიძლება ვერ გაარტყა კარგად მომავალი ინფლაცია, ესეც მაღალია. თუმცა თუ ჩვენ სტაბილურად გვექნება კონკრეტული მომენტისათვის ოპტიმალური, ასე ვთქვათ, კონტრაქტები გამოყენებული, მაშინ გრძელვადიანად ეს ინფლაციის მაჩვენებელი ერთმანეთს დააბალანსებს და ჩვენ საბოლოო ჯამში გვექნება სტაბილურად დადებითი ამონაგები. Საპენსიო სააგენტოს ინფორმაციით, დღეს არსებული აქტივების 63% სადეპოზიტო სერტიფიკატებსა და ვადიან ანაბრებზე მოდის. 16.2% საქართველოს სახაზინო ობლიგაციებს უჭირავს, აქტივების მოცულობის 10.5% კი ამერიკის შეერთებული შტატების სახაზინო ობლიგაციებზე მოდის. აქტივების დარჩენილი ნაწილი კი გლობალურ აქციებზე, მიმდინარე ანგარიშებზე, ევრო ობლიგაციებსა და ადგილობრივ კორპორაციულ ობლიგაციებზე ნაწილდება. ასევე, როგორც ცნობილია, საქართველოს მთავრობა საპენსიო ფონდის მანდატის გაფართოებას გეგმავს. მთავრობა განიხილავს, რომ სხვა სტრატეგიულ პროექტებში პირდაპირ სასესხო დაფინანსება სწორედ საპენსიო ფონდმა მოახდინოს. მთავრობის ინიციატივას ეკონომისტების მხრიდან ბოლო პერიოდში კრიტიკა ნამდვილად მოჰყვა. როგორც ისეთის წამყვანი ეკონომისტი დღეს ჩვენთან აცხადებს, საპენსიო სააგენტო 2023 წლიდან, ისედაც გაფართოებული მანდატით ფუნქციონირებს, შესაბამისად ჯერჯერობით მანდატის კიდევ უფრო გაფართოება ნაადრევია, მით უმეტეს მაშინ, როცა ქვეყანაში სულ რამდენიმე საინვესტიციო პროექტი ხორციელდება, რომელსაც მაღალი რისკები აქვს. როდესაც ქვეყანაში მხოლოდ რამოდენიმე მსხვილი პროექტი ხორციელდება, ამაში პირდაპირ რაღაც საპენსიო ფონდის თანხების გამოყენება მგონია, რომ არ არის მიზანს შეწონილი, იმიტომ რომ ძალიან მაღალ რისკებთან არის დაკავშირებული. ფიქრობ, რომ ჯერჯერობით მნიშვნელოვანია საპენსიო სააგენტო არსებული მანდატის ფარგლებში გაიზარდოს, დააგროვოს ეს გამოცდილება, რომ გააფართოვოს თავისი პორტფელი, ჩაიდოს სხვადასხვა ახალ ინსტრუმენტებში და დავაკვირდეთ ეს პროცესი როგორ მიმდინარეობს. რამდენად ის ახდენს მაქსიმალურად რისკიანობის სწორ შეფასებას, რამდენად სწორ ინვესტიციებს ახორციელებს, ამას დავაკვირდეთ. ამის შემდეგ ვიფიქროთ კიდევ უფრო ამ მანდატის გაფართოებაზე. Და ბოლოს, საპენსიო სააგენტოს ინფორმაციით, დღეს არსებული აქტივების დიდი წილი ადგილობრივ აქტივებზე მოდის, თუ ვალუტის მიხედვით ჩავშლით 81.2% ლარში განთავსებული, დანარჩენი კი უცხოურ ვალუტაზე მოდის. კითხვები ბევრია, რომელზეც პასუხების მოპოვებას BMD ცდილობს და მათი მიღებისთანავე, როგორც ჩვენს მკითხველს, ისე მაყურებელს, რა თქმა უნდა, გაუზიარებთ. Მადლობა ანუკა, ეს ჩვენი კოლეგა ანუკა ჯოხაძე იყო.